Რამდენიმე დღეა დავიწყეთ აი ამ პროცესში ჩავერთეთ ჩვენი თეატრი და პირადად მეც რომ რათა გადავარჩინოთ ახალგაზრდა ახალგაზრდა მსახიობის გიორგი კორგანიშვილის სიცოცხლე და რაც შეგვიძლია ჩვენ თეატრებს, ხელოვანებს, არტისტებს ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საკმარისი არ არის, რა არის ლაპარაკი $400,000-ზე, ეს საკმაოდ დიდი თანხა, თუმცა ჩვენ იმეც არ ვარგავთ. ეს ყველაფერი რაც აქ ხდება არის თლიანად კულტურის დანადგომა. სამინისტრო თანხებსაც გადარიცხავს გიორგის სამკურნალოდ. პირადად თითოეულმა ჩვენმა თანამშრომელმაც ასე ვთქვათ გამოთქვა სურვილი და მოიტანა თანხები აქ, მაგრამ მე მთავარი რაც მინდა ვთქვა არის ეს, რომ ჩვენ კარგ საქმეზე შევიკრიბეთ აქ და ეს საქმე უნდა დასრულდეს კარგად და კეთილად.